მოგესალმებით, მე გახლავართ ქეთევან სილაგაძე, ვარ ბავშვთა და დასრულთა ექიმი ფსიქიატრი. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს სალონური საუბრის ფარგლებში და გვექნება საუბრის თემა ციფრული მედიის ზეგავლენა ადამიანის მენტალურ ჯანმრთელობაზე. აღნიშნული ბოლო წლებია განსაკუთრებით ინტერესის საგანს წარმოადგენს ფსიქიკური ჯანმრთელობის სპეციალისტებისათვის და მკვლევარებისთვის, რაც განპირობებულია იმ მრავალფეროვანი შედეგებით, რომელიც ციფრული მედია საშუალებების პრაქტიკულად ყოველდღიურ გამოყენებას თან ახლავს ადამიანის ცხოვრებაში. საუბრის განმავლობაში ჩვენ შევეცდებით ვფოკუსირდეთ როგორც პოზიტიურ, ასევე ნეგატიურ შედეგებზე, რომლებიც შეიძლება დადგეს ადამიანის ფსიქიკურ ცხოვრებაში სხვადასხვა ციფრული ტექნოლოგიების გამოყენების შედეგად და ასევე ვიმსჯელებთ თუ რა ფაქტორები არის, რომელიც ხელს უწყობს და ასე ვთქვათ იცავს ადამიანის ფსიქიკას ნეგატიური შედეგების დადგომისადმი და ასევე ვისაუბრებთ იმ რიზ ჯგუფებზე, რომლებიც განსაკუთრებით მგრძნობიარები არიან ესეთ შემთხვევაში. ასევე ვფიქრობ, მნიშვნელოვანია ვიმსჯელოთ იმ გამოწვევებზე, რომლის წინაშეც ადამიანის ფსიქიკური ჯანმრთელობა დგას ციფრული ტექნოლოგიების ეპოქაში. შევხვდებით ერთმანეთს 14 ივნის ჩვენი ლექციის ფარგლებში.